ერთი თხოვნით მოვედი, მეგობრებო, გააზიარეთ ეს ვიდეო, წინას არ გთხოვთ. რა მაინტერესებს იცით? ვისაც საპატრიარქოში ფეხი შეგიდგავთ და გინახავთ, რომ იქ მთავარ ადგილზე, სადაც იღებენ სტუმრებს და ასე შემდეგ, მარტორქის ფიტული აქვთ ჩამოკიდებული, ძალიან გთხოვთ, დამიწერეთ, რომ მე მინახავს. ან რაღაც ესეთი ადამიანი, რომელიც მართლა ყოფილა, მე მაინც მგონია, რომ ეს არის რაღაც ფეიკი, მაგრამ რა მაგარია, დედიკო. ეხლა გავრცელდა, რომ მოკლედ მარტორქა არის LGBT სიმბოლო და LGBT საზოგადოების სიმბოლო და მაინტერესებს, რა, ვისაც მართლა გინახავთ საპატრიარქოში ეს მარტორქის სიმბოლო ფიტული კედელზე დიდად, როგორც სურათებში ვხედავთ ხოლმე, ეხლა არ მაზიარებინებენ უბრალოდ Facebook-ზე, თორე გავაზიარებდი, თორნიკემ დაფოსტა თავის პოსტზე. შეგიძლიათ გადაგვიდეთ, ნახოთ, რაზე მაქვს საუბარი. უბრალოდ მაინტერესებს, თქვენი დახმარება მჭირდება რა ერთი სიტყვით, ვინც ყოფილა უკვე შიგნით პატრიარქთან, ხელი ჩამოურთვია და უფროსები თავზე დაუგდებინებია, მაინტერესებს, მითხარით, რომ კი არის მართლა ჩამოკიდებული ეს მარტორქა. მე მაგალითად არ მინახავს თვალით, მაგრამ სურათებზე ჩანს, რომ ნუ ფოტოშოპით ყველაფრის გაკეთება შეიძლება, მაგრამ მე ამიტომ გთხოვთ თქვენ, რომ გააზიაროთ ეს ვიდეო, რომ იქნებ ვინმე გამოჩნდეს ისეთი მწყოფილა შიგნით და დაკურებულა, რომ აქ არის თუ არა მარტორქა მართლაც დაკიდული კედელზე. ახლა კი გემშვიდობებით, მეგობრებო, მომავალ. ისე საერთოდ მე არ უნდა მჭირდებოდეს ხოლმე, რომ ჩემი ვიდეოები გააზიაროთ, იმიტომ რომ საზოგადო თემებზე ვსაუბრობ და ყველასთვის მოსასმენი იქნება ეს და ყველას საკითხია და ამიტომ თუ გააზიარებთ, დიდად მადლობელი დაგრჩებით. კარგად იყავით, მეგობრებო.